საქართველოს ევროკომისიის დასკვნის მოლოდინში ბოლო ინფორმაციით ის სწორედ ხვალ გამოქვეყნდება. დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ კი საქართველოს ევროკავშირის ელჩი პრესკონფერენციას გამართავს. საქართველოს ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ დოკუმენტი პოზიტიური იქნება. რა მოლოდინია ბრიუსელში 20-30 ჟურნალისტი მიშა ფეიქრიშვილი საუბრებს ბელგიის დედაქალაქიდან. Diak politikuri gadaçqotileba miqebulia darchenilia mkholod ertad-erti sakitqi teknikuri detali romelits Evrokomissiis sabolo dasknis gamokveqnebas ukavshirdeba am droistvis ertad-erti ofitsialuri piri romelmats uke ghiat ganatskhada rom khval gamokveqndeba aghnishnuli daskna es aris Ukrainis prezidenti Pyotr Poroshenko romelits uke meore dghia Belgiis dedakhalakshi imqopeba da shekhvedrebs martavs jerjerobit Evrokomissiis maghalchinosnebidan da Evrokomissrebidan aravis usaubria imis shasakheb rom komissia sabolo dasknas khval gamoakveqnebs tumtsa ევროკომისიის ლიდერები უკვე კიდევ ერთხელ ადასტურებენ იმას, რომ კომისიის მიერ გამოქვეყნებული დასკვნა იქნება დადებითი. შესაბამისად, ევროკავშირი აფასებს ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც საქართველომ გადადგა ევროპასთან დაახლოების კუთხით. უკვე ოფიციალურად გაიხსნა ბელგიის დედაქალაქში ევროკავშირის სამიტი, ევროკავშირის წევრი 28 ქვეყნის ლიდერი შეკრებილია აქ და ისინი მსჯელობენ მიმდინარე ძირითად გამოწვევებთან დაკავშირებით საქართველოს და უკრაინისთვის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხთან დაკავშირებით. შირებით ეს არ არის დღის წესრიგში შეტანილი თემა, თუმცა სამიტის დაწყებამდე ჩვენ რამდენიმე ლიდერს გავესაუბრეთ და მათ თავიანთი მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით კამერებისით გამოთქვეს. Особливо важливым для украинских громадян Украинის მოქალაქეებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გადაწყვეტილება და შეთანხმება, რომ ხვალ 18 დეკემბერს გამოქვეყნდება ევროკომისიის მოხსენება. სურს უარ ვკო ინფორმაცია, რომ თითქოს დოკუმენტის გამოქვეყნება გადაიდება და რომ გადაწყვეტილებას გამოაცხადებენ მხოლოდ საქართველოსა და კოსოვოსთან დაკავშირებით, ხოლო უკრაინასთან დიალოგი გაგრძელდება. მე იმისთვის ჩამოვედი ბრიუსელში, რომ დიალოგის ფარგლებში ხვალ დაბრკოლება არ შეექმნას მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების გამოცხადებას, რომ უკრაინამ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა შეასრულა. ამ გადაწყვეტილებას უკრაინელები 7 წელი ელოდნენ. ჩვენ მოლაპარაკებებს ვმართავთ უკრაინელ მეგობრებთან. უშენ შეხვედრა მქონდა პრეზიდენტ პოროშენკოსთან. 7 დეკემბერს შევხვდი პრემიერ მინისტრსაც. პროცესი ვითარდება, ვგრძნობ, რომ შეფასება პოზიტიური იქნება, როგორც საქართველოსთვის, ისე უკრაინისთვის. If report will be positive, მოხსენება პოზიტიური იქნება, მაშინ პოლიტიკური გადაწყვეტილებაც მიღებული იქნება. Yes. The commission must present its კომისია უნდა წარმოადგინოს მოხსენება მიღწეული პროგრესის შესახებ. ევროპარლამენტი ამ დოკუმენტს ელოდება. გუშინ პრეზიდენტ პოროშენკოსთან შეხვედრაზე ჩვენ განვიხილოთ საქართველოსთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს. მე როგორც ევროპარლამენტის თავმჯდომარე საბოლოო დასკვნამდე ამ საკითხზე კომენტარს ჯერ ვერ გავაკეთებ. მე ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი სწორი მიმართულებით მიდის. ევროკავშირის სამიტი უკვე რამდენიმე საათი არის მიმდინარეობს. დღის წესრიგით გათვალისწინებულია 5 საკითხის განხილვა და ერთ-ერთი მთავარი თემა, რომლის შესახებაც ევროპელი ლიდერები დღეს მსჯელობენ, ეს არის მიგრაციის პოლიტიკა და სასაზღვრო კონტროლის გაძლიერება. არ არის გამორიცხული, რომ ევროკავშირის ლიდერებმა მიიღო საკმაოდ მკაცრი გადაწყვეტილება და დაწესდეს ახალი რეგულაციები თავად ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებისთვისაც და დაწესდეს საპოლიციო კონტროლი. ამ კუთხით ევროკავშირის ლიდერები აღნიშნავენ, რომ მიუხედავად მსგავსი ტიპის რეგულაციებისა, ეს არ იმოქმედებს საქართველოს მოქალაქეებისთვის და საქართველოსთან დაკავშირებით მოსალოდნელ გადაწყვეტილებაზე ვიზა ლიბერალიზაციის პროცესზე. ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით ხვალინდელ დღეს, როდესაც უკვე გავრცელებული ინფორმაციით გამოქვეყნდება ევროკომისიის დასკვნა და დასკვნის შემდეგ ევროკავშირის ლიდერები აღნიშნავენ, რომ საკმაოდ მოკლე პერიოდი იქნება იმისთვის, რომ ევროკავშირმა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს მოხდება დაახლოებით 6 თვეში.